კრიზისი დუხს ახლო აღმოსავლეთში, ცეცხლის შეწყვეტის ვადის ამოწურვამდე, რომელიც შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის მოქმედებს. 2026 წლის 21 აპრილს სიტუაცია კიდევ უფრო დამძიმდა. შეერთებული შტატების მესამე ავიამზიდი რეგიონს უახლოვდება. დონალდ ტრამპმა ტონი გაამკაცრა და მკაფიოდ განაცხადა, რომ არ სურს ირანთან ზავის გაგრძელება. ეხლა სასწორზე დევს ორკვირიანი ცეცხლის შეწყვეტის დასრულება, რომელიც ამოიწურება 4 შაბათს, 22 აპრილს. ზუსტად იმ დროს, როცა ვაშინგტონი მაქსიმალური ზეწოლით ცდილობს შეთანხმების მიღწევას, ხოლო თეირანი წინააღმდეგობის გაწევას ცდილობს უკან დახევის გარეშე. ზღვაში რეალური ძალის მოძრაობაა. USS Gerald R. Ford უკვე მოქმედებს ამერიკის სამხედრო სარდლობის რეგიონში, წითელ ზღვაში. USS Abraham Lincoln უკვე იანვრიდან მოქმედებს ახლო აღმოსავლეთში. და USS George A.U. Bush, რომელიც მესამე შეტევით ჯგუფად არის მიჩნეული, აფრიკის სამხრეთ წვერიდან ახლო აღმოსავლეთისკენ მიემართება. ეს აჩვენებს, როგორ აძლიერებენ შეერთებული შტატების ზეწოლას ეტაპობრივად, გაზრდილი საზღვაო ძალებით, საჰაერო ძალების მზადყოფნით და თეირანისადმი სულ უფრო პირდაპირი გზავნილით. ან დათანხმდება მოლაპარაკებას მათ პირობებზე, ან შეიძლება ახალი შეტევის წინაშე აღმოჩნდეს. როგორ ხორციელდება ეს ზეწოლა? ეს მხოლოდ სიტყვები არ არის. როიტერსმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ შეერთებული შტატები ზღვაში ტანკერ ტიფანის ბორტზე ავიდა, რომელიც ირანს უკავშირდება და საერთაშორისო წყლებში შრი-ლანკასთან ახლოს დაახლოებით 2 მილიონი ბარელი ნავთობით იყო დატვირთული. მანამდე კიდევ ერთი ირანული ხომალდი უკვე იყო დაკავებული საზღვაო ინტერდიქციის პოლიტიკის ფარგლებში. ეს ცulis თამაშის წესებს. ვაშინგტონი გადავიდა აბსტრაქტული მუქარიდან პირდაპირ მოქმედებაზე. ეხლა ეს მხოლოდ გაფრთხილება აღარ არის. ეს არის ჩაჭრა, კონტროლი, ბლოკადა და ირანის ლოგისტიკაზე ძალის პრაქტიკული დემონსტრირება. ეს არის მთავარი საკითხი ცეცხლის შეწყვეტის წინა დღეს. ირანს სურს აჩვენოს, რომ მას ჯერ კიდევ აქვს კოზირები. შეერთებულ შტატებს სურთ აჩვენონ, რომ შეუძლია გაანადგუროს ეს კოზირები მანამდე, სანამ ისინი გამოყენებული იქნება. რატომ გაამკაცრა ტრამპმა ასე ძალიან ახლა? იმიტომ, რომ მას სურს მოლაპარაკების მაგიდასთან სრული უპირატესობით მივიდეს. როიტერსმა დააფიქსირა, რომ პრეზიდენტმა განაცხადა, არ სურს ზავის გაგრძელება და იმედოვნებს, რომ კვლავ დაიწყებს დაბომბვას, თუ მოლაპარაკებები ჩავარდება. Associated Press-მა კი გაავრცელა გაფრთხილება, რომ შეიძლება ბევრი ბომბის წვენა დაიწყოს, თუ საბოლოო ადამდე შეთანხმება არ იქნება მიღწეული. ეს ნათლად აჩვენებს ვაშინგტონის მეთოდს. მოლაპარაკება ღია მუქარის ფონზე, ხილული სამხედრო აპარატით, მიმდინარე ბლოკადით და შეგრძნებით, რომ დრო თეირანის წინააღმდეგ მუშაობს. ეს არის უხეში ზეწოლის დიპლომატია. ყველაზე აფეთქებადი დეტალი ახლა მოდის. მესამე ავიამზიდია USS George A.U. Bush, ნიმიცის კლასის გემი, რომელიც ნორფოლკშია ბაზირებული. ვია საზღვაო წყაროების უახლესი ინფორმაციით, ის პირველად ნამიბიის სანაპიროსთან დააფიქსირეს 13 აპრილს და შემდეგ 19 აპრილს. უკვე აღწერდნენ, რომ ის აფრიკის სამხრეთ წვერზე გადიოდა, მიემართებოდა ახლო აღმოსავლეთისკენ, რათა შესულიყო ამერიკის ცენტრალური სარდლობის ზონაში. სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, ის უკვე სამხრეთ ფლანგიდან აჭერდა ალყას. მასთან ერთად იყვნენ გამანადგურებლები US Donald Cook, US Mason და US Ross. ასევე დამხმარე ხომალდი US Arctic. ეს მარშრუტი აფრიკის გარშემო ასევე ოპერაციულ სიფრთხილეზე მიუთითებს, რადგან ის თავიდან იცილებს უფრო სახიფათო წითელი ზღვისა და ბაბ-ელ-მანდების სრუტის გავლას. მანამდე სანამ ზეწოლის ზონაში მივიდოდა, მისი თავდასხმის შესაძლებლობა უზარმაზარია, თუნდაც ირანის ტერიტორიაზე არ შევიდეს. ნიმიცის კლასის ავიამზიდივით მისი წყალწყვიდვა დაახლოებით 97,000 ტონაა. სიგრძე 1092 ფუტზე მეტია მოძრაობს 30 კვანტზე მეტი სიჩქარით და ოპერირებს დაახლოებით 65 ან მეტ თვითმფრინავთან ერთად. გარდა ამისა, გემზე დაახლოებით 3200 მეზღვაური მსახურობს, ხოლო საჰაერო ჯგუფში დაახლოებით 2480 ადამიანი. George A.U. Bush-ის შემთხვევაში გემზე განთავსებული მეშვიდე საჰაერო ფრთა მოიცავს 4 ესკადრონი F-A-18 Super Hornets, 1 ესკადრონს E-A-18G Growlers ელექტრონული ომისთვის, 1 ესკადრონს E-2D Hawkeye საჰაერო განგაშისა და მართვისთვის, ასევე ვერტმფრენებს MH-60S და MH-60R. ამის თარგმნით, მას შეუძლია განახორციელოს შეტევები საჰაერო, საზღვაო და სახმელეთო მიზნებზე, გახსნას კორიდორი სხვა ძალებისთვის, დაბლოკოს რადარები და კომუნიკაციები ელექტრონული ომით, აწარმოოს ხანგრძლივი მეთვალყურეობა და გაუშვას თვითმფრინავების ტალღები უცხო მიწაზე ბაზირების გარეშე.
აი რატომ? ამ გემის უბრალო მიახლოებაც კი უკვე რეალურ საფრთხედ ითვლება, რადგან ის მხოლოდ სიმბოლური ყოფნა არ არის. ის არის მოძრავი სამხედრო საჰაერო ბაზა. მზადაა მუდმივად გამოავლინოს ძალა ინფრასტრუქტურის, საჰაერო თავდაცვის, გემებისა და სახმელეთო პოზიციების წინააღმდეგ, თუ კი დონალდ ტრამპი გასცემს ბრძანებას. პრაქტიკაში რა სურს შეერთებულ შტატებს? ისინი ითხოვენ შეთანხმებას, რომელიც შეამცირებს ირანის შესაძლებლობას გააგრძელოს ურანის გამდიდრება, შეაიარაღოს მოკავშირეები და გამოიყენოს ჰორმუზის სრუტე როგორც გეოპოლიტიკური ბერკეტი. როდის სურთ ამის გადაწყვეტა? ეხლა სანამ ზავი დასრულდება, სად სურთ ამ შედეგის თავს მოხვევა? ისლამაბადის მოლაპარაკების მაგიდასთან, მაგრამ სამხედრო ზეწოლის ფონზე, რომელიც თითოეულ წინადადებას თანსდევს. ირანული მხარისგან რიტორიკა კлау მკაცრია, მაგრამ გარემო უფრო მკიფედ ჩანს. როიტერსი უკვე აფრთხილებს. მარტში აჩვენა, რომ ირანის ხელმძღვანელობაში აშკარა ბზარები იყო. არსებობს დაყოფა მკაცრ ხაზსა და უფრო პრაგმატულ ჯგუფებს შორის. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ცენტრალური ხელისუფლება დასუსტა და რევოლუციურმა გვარდიამ სტრატეგიულ გადაწყვეტილებებზე მეტი გავლენა მოიპოვა. ეს დაგვეხმარება გავიგოთ, რატო არის თეირანიდან გამოგზავნილი გზავნილები ასეთი არეული. ერთი სექტორი მოლაპარაკებაზე საუბრობს, მეორე წინააღმდეგობაზე, მესამე უფრო მკაცრი პასუხით იმუქრება, მეოთხე კი დროის მოგებას ცდილობს. ეს არეულობა ასუსტებს რეჟიმს სწორედ მაშინ, როცა მას ყველაზე მეტად სჭირდება მტკიცე გამოჩენა. სწორედ აქ ჩნდება მთავარი ხრიკი. დონალდ ტრამპი ხედავს დაჭრილ, გაყოფილ და ხანგრძლივი ომისთვის საკმარისი მანევრის არ მქონე მოწინააღმდეგეს. გეგმა იქნებოდა ირანის ზღვრამდე მიყვანა, რათა რეჟიმმა დათმობებზე წასვლა აიძულონ მანამ, სანამ ის საკუთარ დაცვას ხელახლა მოაწყობს. როიტერსმა თავად აჩვენა, რომ ირანის მთავრობას ჯერ კიდევ არ მიუღია საბოლოო გადაწყვეტილება ახალი მოლაპარაკებების რაუნდში მონაწილეობაზე, მიუხედავად იმისა, რომ პაკისტანი ამბობს, დადებითი სიგნალი მიიღო. ეს ნამდვილი ყოყმანია და ყოყმანი ამ ეტაპზე სისუსტის ნიშანია. საბოლოო ჯამში ტრამპს სურს ეს ეტაპი ისე დაასრულოს, რომ ირანი უკან დაიხიოს და არაუბრალოდ ისაუბროს. და გზავნილი მკაცრია. დრო იწურება, წნეხი ძლიერდება. და შემდეგი გადაწყვეტილება შეიძლება განსაზღვროს, დასრულდება თუ არა ზავი იძულებითი შეთანხმებით, თუ ირანზე ახალი გამანადგურებელი შეტევა განხორციელდება.